არატერორიზმს გავერთიანდეთ უკეთესი მომავლისთვის. ამ ლოზუნგებით ქალაქ ბოლნისის პირველი საჯარო სკოლის მოსწავლეები საფრანგეთში 13 ნოემბერს მომხდარ ტერაქტს გამოეხმაურნენ და სოლიდარობა გამოუცხადეს ფრანგ ხალხს. ახალგაზრდებმა დაგმეს ძალადობა, წაიკითხეს შესაბამისი სიტყვა. 13 ნოემბერს პარიზში მომხდარი ტერაქტის შედეგად დაიღუპა 130 ადამიანი, რომელიც უბრალოდ მუსიკის ფესტივალზე ერთობოდნენ. რადგანაც ისლამურმა სახელმწიფომ ეს გარყვნილებად მიიჩნია, მათ დახოცეს უდანაშაულო ხალხი. სოფლიოს ერთობისაკენ მოუწოდეს, ანთებული სანთლებით კი პატივი მიაგეს დაღუპულთა ხსოვნას. ჩვენ ამით სოლიდარობას უცხადებთ ფრანგ ხალხს, რომელიც უდანაშაულოდ დაიხოცნა. გავაგებინოთ სოფლიოს არა ძალადობა, არამედ ერთად ყოფნა. მოსწავლეების თქმით, მნიშვნელოვანია მსგავსი აქციით მხარდაჭერის გამოხატვა. მათი აზრით, საზოგადოება ვალდებულია საერთო იდეის გარშემო გაერთიანდეს. ერთად უთხრას არა ყოველგვარ ძალადობას, სიძულვის. მნიშვნელობა არ აქვს, რით იქნება მოტივირებული ის. პროტესტი გამოხატეს ტერორიზმის წინააღმდეგ. ჩემი აზრით, ძალიან ცუდი რამ მოხდა საფრანგეთში და ასეთი რამე იშვიათად უნდა მოხდეს მსოფლიოში და ჩვენ თუ ერთმანეთს მხარში დაუდგებით, ვფიქრობ, ასეთი უბედურებების რიცხვი უფრო და უფრო შემცირდება. მოსწავლეების ნაწილმა საკლასო ოთახებში საქართველოს დროშასთან ერთად საფრანგეთის დროშა გააკრეს და ის ყვავილებით შეამკეს.